სიამოვნებით წარმოგვიდგენთ დღევანდელი გადაცემის ბოლო სტუმრებს თბილისის თეოდორ დუმბაძის სახელობის მოდერთმაყურებელთა თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი დიმიტრი ხვთისიაშვილი და მსახიობები თამარ ცვიტიანიძე და გიორგი ჯიქურიძე. დიმომშვიდობისა დიმომშვიდობისათვის. ჩვენ თავში უთხარით მაყურებელს, რომ 4 ოქტომბერს გაიხსნა სეზონი პრემიერით აურზაური არაფრის გამო. მე ვიყავი სპექტაკლზე, საჯაროდ უნდა მოგილოცოთ. ძალიან მისია მომენტი გილოცოთ ამ წარმატებას. ბატონ დიმიტრი, თქვენ განდავიწყოთ ლოგიკურია. რატომ მოგინდათ ამ პიესის თარგმნა და განხორციელება? ისე რეჟისტორი ისე არ იყოს პიესას და რაღაცა ყოველთვის არის რაღაცის სურვილი, ხო? ერთი პაუზაული არაფრის გამო იყო ერთგვარი სქემა თვითონ შექსპირისთვის, იმიტომ რომ ამ პიესიდან რამოდენმე პიესა დაიწყო და შემდგომ. აქედან გამომდინარე, მე რაღაც ერთგვარი პედაგოგიური მიმართულება მაქვია ჩი ახალგაზრდა მსახიობებთან მიმართებაში და ერთგვარი მოსინჯვა იყო ჩემგან. და ეს მასალა იძლეოდა იმის საშუალებას, რომ რაღაცა აი ახალი თაობა ვინც მოვიდა თეატრში, რომ აი ერთიან გუნდად წარმოქმნილიყო. ნუ ვინ გართოს თავი, მე რაც ვიხილე. ყოველ შემთხვევაში მე ხა რო თქვა უკმაყოფილო ვარ, მეთქი იქნება რაღაცა ყალბით ავდაბლობა. რა თქმა უნდა, მარტო ეს ჯგუფი არ არის თეატრში, სხვა ახალგაზრდებიც არიან, მაგრამ რაღაცა ერთ კონკრეტულ ჯგუფთან გაგეთდა ეს წარმოქმნა. მერე უილიამ შექსპირის წელია წელს და ისედაც თეატრი ფიქრობდა რომ რაღაც მიგვეძღვნა და პლუს ამას ჩვენ ტრაგედია და რომანტიკული პერიოდის პიესა გადის ჩვენთან რეპერტუარში და ერთ-ერთი ჟანრი რომელსაც შექსპირი ძალიან აქტიურად მომართავდა არის კომედია, რომელიც არ ქონდა და კომედიებში მე პირადად და უზავნე არაფრის გამო ძალიან მიყვარს. შეიძლება იმის გამო რომ მე როცა სამსახიობოზე ვსწავლობდი, სადიპლომო სპექტაკლი აუზაური არაფრის გამო უნდა ყოფილიყო და უნდა მეთამაშა დონ პედრო და მე მოხდა 9 აპრილი და ეს პროექტი ჩაიშალა და შეიძლება ამის გამოც იყო ამ სპექტაკლს გამდა კაბატონ ლილი და სწორედ კაბატონ ლილიოს ეგას ეწყობა ჩვენი პრემიერაც. აი კადრებს ხედავ ჩვენ და ზუსტად რაც უნდა მეკითხა ის კადრი ვიხილეთ, მე რაც მენიშნა ძალიან კარგად ამ სპექტაკლში, საკმაოდ ქორეოგრაფიულ დატვირთული სპექტაკლია. რაც მე როგორც სახიობი ვიძახი, ამ საერთოდ ადვილია რომ თან ქორეოგრაფიულად კარგი შეასრულა პლუს ამას უნდა ითამაში როლზე და ეს არ ნაკოს ან ცალცალკე უნდა გაითავის სახიობმა, ხო? სახიობს მე ნუ კითხოთ აკოზიდან დავიწყობ. ჩერტო შექსპირი ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ესეა რომ არის რაღაც დრამატური, არის კიდე შექსპირი. შექსპირის თამაში კიდე განსაკუთრებული ყავს. შენ კი თამაშობ რომეო და ჯულიეტაში, მაგრამ ნებისმიერ შექსპირთან შეხება მნიშვნელოვანი მეთემდეს არის აი პლასტიკა. მეთემდეს საკმაოდ ცოცხალი სპექტაკლი. შენთვის რა ემოცია იყო, რა შტაბი სტილები იყო და ნენ მაყოფილი ხარ ამ სპექტაკლში? სამუშაო პროცესი იყო ძალიან საინტერესო, აი ქორეოგრაფიას შეხეთ და ბატონი გიამარღანია იყო ამ სპექტაკლში ქორეოგრაფი და ნუ მასთან მუშაობა ერთი სიამოვნება ამართლოს უბრალოდ ახალ-ახალი და რა ვთქვა რომ რაღაცა ისე ძიმეთ მიდიოდა პროცესი, თქო არა, ძალიან ისე ლაღად და როგორ ლაღი სპექტაკლიცა ესე ლაღად თქო რა ისე მიდიოდა მართლა მარტივად და რაღაცა ძალიან ისეთი სასიამოვნო პროცესი იყო. ძალიან კარგი. ჩვენ გეთვის როგორი გამოცდილება იყო ამ სპექტაკლში? თავარი როლის თამაშით. არც მეტი არც ნაკლები. ეს იყო რაღაც ძალიან მაგარი თვითონ, იმიტომ რომ აი პირველი იყო, პირველი იყო შექსპირი თვითონ და ასე ვთქვათ. შექსპირი საინტერესოა ძალიან ყველაფერი თავიდან ბოლომდე ეს პროცესები რაც გავიარეთ ერთად ყველამ და კონკრეტულად ამ პერსონაჟმა რაც განიცადა ყველაფერი. კი, ჩანს ეს და ძალიან სასიამოვნო. ფოტოჟურს გახარ რა არის, იცით? საოცარი ამ მოხდა თვითონ ჩემთვის. მე მქონდა რაღაც მოფიქრებული, რაღაც იდეაც, რომელიც შევთავაზე ბატონ გულს, ფოტოსაგნის ფატვარს, მაგრამ ის რაც მან მოიტანა და შემდეგ ეს განხორციელდა, მე ტექნიკურად თუ განხორციელდებოდა ის არ მეგონა. ამან ძალიან ბევრი რამ შეცვალა ჩემთვის პირადად. და მე სადაც მოჯგუფი იყო ნამდვილად აი შეუდარებელი ჯგუფი იყო ბატონ გონგული, ბატონი გიამარღანე და ზურა გაგლოშვილი მუსიკალური გამფორმებელი და მე აქედანაც დიდ მადლობას ვეთყვი, იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა ისეთი თანამოზრეობა და ისეთი აი გვერდში დგომა რაღაც აი რაღაცა რაც ქნის წარმატებაში. ხოდაშორის აი მე უნაღნიშნა პირველი შემოვედი დარბაზში იყო ესეთი ეფექტი სცენოგრაფია და თათია იყო პაქსაშვილი პირველი ევრიშნევა რა საინ უკვე რაღაცა განგაცხობს და ძალიან მე შემდგომებს მოძრაობს ადის ჩადე ძალიან საინ ჩვენ მხოლოდ ერთი სპექტაკლი ითამაშეთ? ჩვენ უკვე ვითამაშეთ სამი სპექტაკლი. ამ ორი შემადგენლობა არიან დუბლებიც, ხო? ხო, შეიძლება რეცენზიები უკვე რაღაც ნახე და არის ძალიან დადებითი გამოხმაურება. 4-5 ანუ გუშინი იყო მესამე პრემიერა,
მინდა გითხრათ, რომ ორი შემადგენლობა ყავს, რამოდენი როლს და ბეატრიჩეს როლს ყავს სამი შემსრულებელი, ასე რომ 14-ში უკვე მესამე შემსრულებელი შემოდის ბეატრიჩეს როლის და შუშებელი სწორედ ქალბატონი ნინო იყო კადრებში, ახლა თქვენს მიერგაშულ კადრებში. ეს არის რუსთავში ერთ-ერთი საპრემიერო სპექტაკლი. სხვათაშორის ამის პრემიერა შედგა რეგიონებში. კი, ეს მე გუშინ გავიგე, მეც არ ვიცი. გორში, საგარეჯოსა და რუსთავში. ვითამაშეთ გორში ფესტივალზე და იქ გასტროლზე. ზოგადად ხშირად ახერხებთ ხოლმე რეგიონებში გასვლას, ნუ აი ამ სპექტაკლში. სულ 4-ში ქონდა პრემიერა და 5-ში მე ბორჯომში ვიყავ სხვა სპექტაკლით გუშინ. ანუ ხშირად დადიხარ. რა თქმა უნდა, ეს მაგრამ ამ სპექტაკლს. აი ეს ზონა მეკითხა ჩვენ დრო იწერია ფაქტობრივად და თქვენი ისეთ ერთ-ერთი თეატრია საქართველოსში, რომელშიც სუ პრემიერებს, სუ დღეში რამდენი სპექტაკლია, სუ გასტროლები, სუ პროცესია. უახლოს გეგმები რაც არის, რასაც აპირებს თეატრი. აი ეხლა იმ კვირაში გვაქვს უკვე 15-ში სარჩობელაზე თოთარ ბაღათურიას დადგმით ილია ჭავჭავაძე, შემდეგ არის უთმობ სცენას სტუდენტებს მევიოლინე სახურავზე, მიუზიკლია ჩვენი ინსტიტუტის სტუდენტების უნივერსიტეტის თვის ბოლოს დენ ხლიბოვის სარეჟისორო დებიუტი შედგება მან დაამთავრა სარეჟისორო ჩვენი თეატრის სახიობია ზურმუხტის ქალაქის ჯადოქარი, შემდეგ არის ჟულის ნუგრის ნაამბობი ნიკა საბაშვილის ოჯინოს გეგმები ეს ამდენი სულ ოქტომბერში იქნება ეს ყველაფერი ოქტომბერში და ძელი წინ და გოგა თავაძე და მსუგად იცენას ეს ყველაფერი ხდება 2 დეკემბრამდე. აი მე რა ხდება იმას ჯერ არ გეკეთებ, იმიტომ რომ ის უკვე საიუბილეო აქტივობაში მიდის და წელს საიუბილეო სეზონია და სეზონი დამთავრდება დიდი იუბილით. თქვენ თუ ხარ ჩართული ამ პროცესში, რაც ბატონო დიმიტრი მისაუბრა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. აქტიურად. ძალიან კარგი. ოღონდ სპექტაკლებში. ანიკას თამაშობს ლადაგი. აჰა. პეპიში ვარ მე. ძალიან კარგი. თუ ხარია ყოველთვის. მოდის იქნება უკაცრავად კიდე 2 დეკემბერი არის პეპის პრემიერა და მანამდეა ყველა დანარჩენი რაც ჩამოგთვალეთ. პეპის და 5 წლის გოგორო წამოვიყვანო მე მგონი. რა თქმა უნდა. არის შეესთავაც. ასაკილებს. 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 დიდი სიამოვნება. სიამწუხაროდ ჩვენ დრო ამოვიწურა. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. გესურვებთ წარმატებას. გუშინ ძალიან მისიამოვნება. ყოველას მოუწოდებ რომ ნახონ ეს სპექტაკლი. როდის გამართება კიდე სპექტაკლი? სარეპერტუარო. 9-ში, 6-საათზე გვაქვს და 14-ში და 20-ში 7-საათზე. ძალიან დიდი სიამოვნებას მიიღეთ, იმძანდით თეატრში და ეშლილეთ სპექტაკლი. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. წარმატებებს გესურვებთ. შეგასწავლეთ ჩვენი სტუმრობა დიმიტრი ფისიაშვილი, სახელმწიფო თაკოცკვეტინძე და გიორგი ჭიქურიძე. უღრმესი მადლობა და წარმატებებს გესურვებთ.